mulțumesc, Drus. Aici, afară, bă. Pacune, snat la trei arsie, sora arsie, glesie. Hristus, da, drepte, glesie și. Când că da, drepte, drogor, drogor, Drus. Feșmache, glesie, drogor. Tavse, smis, tavise, si binzuri, tundara. Tavise, binzuri, bă, mă, cu ios, sitim desu. Este neșemile hos. Ai bine ce glesia și da, dis dau, sunt și eu, uite, ca să ies mă uit dacă. Poate eu să-mi dau, chide țară de șmacheul, e grețea mea răsevă. Să șmacheul e modia de mere. Îți mi devin, mi dea fome să așa, geantele. Tot când îți vreau le gine, fătă glesia și. Dar vreau le da mea, nu trebuie să-ți mă disfame glesia și. Ca nicur nebă de mere să așa, ca nicur nebă le mă disfame. Te-ai să rămâr, mă, sunt să-i șmax. Am încă un igune sfume, spate sfa, ambep, spate sfa, mogonil, si binture, sro, eșmax, eșdru, madamien, ma, iglesie, sfa, iaros. Cât că unde s-ar mă hârde, mă rămâinț, sustevistis, fiți câte cargatari, ți-am spus, iglesie, ești damă pe golevelie. Ai bine ți-ar dat din eglesie și, bă, te-au simit că ai mărdu, să ai mitul ar dat doar eglesie și, bă, ai eglesie să-i strămeți câteva. Ar câteva, bă, ai să-i strămeți. Aris. Ai ce-mi scoare, bă, și copile să tirea, bă. Bă, Adamie, să-i la pară că vă duc copt de lui, bă. Da, Adamie, să-i la pară că vă duc, ai Christese. Da, man, magal, tăt mă mi-pana, roi, tkveni patriarchio, meu, nahevo, treșio, kaltan ertat, čajka e benau, da, galici, e benci, la ozio. Da, me, uti celi, vipavi patriarchi, stikaro sen. Sigi, dilda se hamad, čuen, mori geoblit, kone, mašin da cvara, pa da, kone, čem drus, esi hariko. Хода припавит хоме, рават гаморчевли, стигарус неми ролебис, моригиобит хоме, сабатреуш ро трали мовидо да, сулели мовидо да, зангижи мовидо да ро, ар шегвешо ан. Агвери дебиле, сеги патриархис гана, ро писа гамовидо да, зашо, мис гаше мови павит ро, аравис ар шеге дебиле, аравис шеурацко ро ар мега дебиле. Ай худ цели ме, мис гаше мотри олебди. Შემილია პირჯვარი დავიწოდოთ თქვა რომ არასოდეს მისგან ეს ხუთი წელი ცოტა არ არის ის ან ცუდი შეხედვა ან ცუდი სიტყვა ან ცუდი არასოდეს არ მინახავს როგორც მამაშვილი ისე ვიყავით ყოველთვის ვინც ვიყავით აი ჩემს იყოს მეუფე იობი მეგობრებთან რომ მეუფე იობი იყოს იგენჯალაშვილი იყო დარიელი და მე და ცოტა მიდიოდა ხოლმე ჩვენ მიყავდით ხოლმე ან სნოში ან მარტო ის კაცი მე არ მინახავს სადმე რომ აი მარტო წავიდეს სადმე ყოველთვის მას ვიღაცა მიყვებოდა ხოლმე სადმე მიდიოდა ან სათქოდა რომ ის წეში წავიდეს ვიღაც კალთან ეს არის სულელი მტკნარი სულელი ხო და მე რო ხუთ წელი აქ არ ყოფილიყავი და არ მენახა ის რაც ეს როგორც იქ ცხოვრობს არას ეგრე რა თქმა უნდა მე კაცი ისე მეუბნება რომ ეს დაგიჯერებ რა ისე რო რა ნახა ნახა ესე ეს არის მოგონილი ჭორი რომელიც არარსებული ეს რა მე არ შეიძლება რომ მომხდარიყო ეს კი დარწმუნებით მეუბნებოდა რომ მე ის კაცი რა თქმა უნდა შევარცხვი რომ ის რაღაცა ჩმახავს რომ ეს სწორი არის მამის თვალების გარდა მე კარაქტერი არ მინახავს. ზრუნველი თვალების გარდა. არ მინახავს გაბრაზებული, არ მინახავს მომამულებარები. და ესეთი, მე ესეთი გამიბედეს მითხრა, სხვას ალბათ უფრო უარესებდნენ დაუშვათ. სხვას კიდევ უარესებდნენ და მე ესე ჭორები ნელნას წელდება ხოლმე. ეს ერთგან რო გადადის მე გამოდისო აი ესე იყო რო ესეთი ადამიანი
ამიტომ მე არ ვინდა ეს სიტყვა ახსენო, რასაც ის მამალები ლაპარაკობენ. ეს გამორიცხული ეს ჩემი რომ ესეთ ადამიანებთან ყოფნა არ არის სასიამოვნო, არ არის კარგი. ესეთი ადამიანები არ შეიძლება მადმოსილები იყვნენ, ეგეთები არ არსებობს. მე შეგახსენებთ, ერთხელ ჩამოსული იყო, მომღერალი იყო ესპანელი მონებში, მანიკალი იყო წყვალი მაქსისის. რო ხელს ვერ ანებებდა ესე პატრიარქსო, ისეთი კარგი იყო მასთან ყოფნა, რომ წასვლა არ უნდა. აი ალონდელონი იყო ჩამოსული და მე ისეთ საოცრებო ჩემცხოვრებაში არ მინახავსო, კასთან ზიპაგა წასვლა არ გინდა ვიმე. და ნებისმიერი რამ, ვინც აი დაუშვათ, რომ ტერივით მივიდეს ადამიანი, ისე კარგაზნობს იქთავს და ისე ჩვევას იღებს, რომ იქიდან გამოსვლა აღარ უნდა ხოლმე. დამჭერდა ბილს ადამიანთან ესეთი კარგი არ არის ხოლმე, ვერანაირ გაჩერდება. ამიტომ, აი თვითონ პეტრეს აქციელი ნახეთ როგორია, რომ როცა ეშმაკეული მიყავთ ხოლმე სიწმინდესთან, ის წივის და კივის ხოლმე, რომ არ უნდა იქმისლო. და უბრალო ადამიანს, რა თქმა უნდა, სიწმინდესთან ისვლა მშვიდობა და წყალობა, რომ ის კარგი ზნავს თავისთავად. თუ ნახეთ, როცა გამოვიდა იქიდან პეტრე, როგორ წიოდა და კიოდა, ნორმალური ადამიანი იმას არ გააკეთებს, ისა ეშმაკით შეყვარებული ადამიანი. სიწმინდეს ვეღარიდას, გეთმის ახლობელი გება. აი აქაც ეშმაკი ეუბნება, რა შენ და ჩემ დავეუბნება, რატო ვახვედ დროზე ადრეო, რომ შეწუხებულია. ის რომ უნდა დატოვოს ეს კაცი და წავიდეს იმ ის რომ ადამიანი განიგურნება. ნერგაც უფალი აჩვენებს, სადმედის ხოლმე ეშმაკი. საჩვენის ხოლმე, გორებში შეუშვა. ვინც ღორი ვიცხოვროს ხოლმე, ვინც მომხვეჭელია, ვინც მარტო თავისთავზე ფიქრობს ხოლმე, აი იმ ადამიანს შედის ხოლმე ეშმაკი. აქაც და ესეთი მდგომარეობა, რომ ეს პეტრე თავისთავზე ფიქრობდა, სულ და ბოლო მივიდა იქამდე, რომ პატრიარქის მაგის გამიცმაულდა, რომ იდაჯდეს და იქიდან უბრძანოს მას, როგორ უნდა იცხოვროს. მე მახსოვს აი კომუნისტების დროს ძალიან ტელ ესეთი თეზებს ადგენდა ყველა ადამიანს, როგორ უნდა იცხოვრო, რა კარგი ცხოვრება ექნებათ. და მე რომ დაჯდეს კამერაზე, ნახეთ როგორ შეავდეს ადამიანები სისხლის წოველებით. აი ესე მანამ სკამზე დაჯდება ხოლმე, მანამ ადამიანი რაღაც ვითომ კარგში დაჯდეს ხოლმე, მაგრამ მე რომ დაჯდება, მერე ნახოთ რა კარგი რაღაცები მოხდება ხოლმე. ამიტომ ხე ნაყოფი შეიცნობაო. უწმინდეს რაც მოვიდა ეკლესიაში, მე როცა მოვედი ეკლესიაში, ხუთი ადამიანი იყო ეკლესიაში. ეხლა ნახეთ რამდენი ადამიანები ვართ ეკლესიაში, მარტო აქ არის მაგალითად. გამრავლდა. აი პეტრეს შემდეგ, მის სახელის შემდეგ, რამდენი იქნება მერე ნახოთ ესე. მადლობა გმოს, რომ ქართველი ადამიანი ჩლუნგი არ არის. ჩვენება მაყვილია. და შენიშნავს, ვინ რა არის, ვინ რას აკეთებს, ვინ რით ცხოვრობს. ის საქმეები, რას პეტრე აკეთებს, ეს არის ეშმაკის საქმე. ეს არის, რომ ადამიანები ეკლესიაში არ მივიდნენ, რომ შეურაცხყოფილი იქნეს ეკლესია. ეს იგივე რაც დედა რო გაგინონ და შენ ჩუმად იყო. ამიტომ ჩუმად არ უნდა ვიყოთ ჩვენ. აი დავუშვათ ეს ფილმები, რომ მოდის დავუშვათ, ხო? ეს ფილმები არის სულიერი თესლია. აი ჩვენ გვქონდა ეს დიგავი საფარებაში, რომ გამოვიდა მთესლად თესვიდა. ეს თესლი კი იდესა, მაგრამ ვინ რა თესავს გესმით? ვითომ ის არაფერი არ არის, მაგრამ მე ის თავის ნაყოფს გამოიგებს ხოლმე.
Du sie da blist das dort ist das dann blieb mal. Du das halt das dort das halt ja mal. Ай ეკლესია თესასაც ხატეს, ეს რო ადამიანს საცლე მიიღოს, არია და აღვლის, რომ საცლე დაიწყოს, ყური გაიხსნას, თვალი გაიხსნას, გონება გაიხსნას, გესმით რომ რასაც არ აკეთებს, იკეთეს რომ გააკეთოს. და ამისკენ მოუწოდებს დიდი ეკლესია ყოველთვის. ესენი დამბავდეს თესავენ, ესე იგი რომ ჩვენი ბავშვები გაზარდონ ცუდი თესლით. ცუდი ამბავით. ეს სული რითესლი არის. სიტყვას დიდი ძალა აქვს. და საქმეს რა თქმა უნდა. და ბავშვი როცა ვერ კითხულობა ხოლმე, ესენი ცდილობენ, რომ აი ფილმები დაჩვენონ, გესმით, რომ წაგეთ ბაღარუნა და დაგანახოს. და ჩვენ ჩუმად ვართ. უყურებთ როგორ, როგორ ცდილობენ ჩვენი ბავშვები გარბნა. ჩუმად არ უნდა იყოს ჩვენი. აი როგორც ის ხალხი გავიდნენ იქ და დადნენ თავის შვილებისა და რაჯაზე, რომ შვილები არ დაიღუპნონ, რომ დამპალი თესლი არ მიიღონ თავის სულში და დამპლები არ გაიზარდონ, ამიტომ გავიდა ის ხალხი იქ და დგარდა თავის შვილებს იცავენ. ამ დროს სახლში არ უნდა იყოს ადამიანი. თუ შენ შვილზე ზრუნავ, უნდა იგივე და სახალხო დაანახოთ, რომ ჩვენ ეს არ გინდა, ჩვენ ეს არ მოგწონს. ჩვენ ეს არ წურია. რაც წურია ჩვენ გვაქვს ეს ეკლესიები. აი იქნა მიყვანთ მათ ჩვენ შვილები, რომ იქ ისწავლონ ის. რაც მათ უნდა ისოდნენ. აი თქვენ დიდი ხანია დადიხართ ეკლესიაში. გაგიგიეთ ერთი რამ, რომ თქვენმა შვილებმა აქედან ისწავლა რაღაც ისეთი, რაც მათ ცხოვრებაში არ გამოადგება. იკრიბა რასაც არა. აკოპილეს. თუნდაც ვდელი იყოს დაუშვათ ამ ფულის მოყვარული ამ ეკალთანი ან და ასე შემდეგ. ის ასწავლის ხოლმე იმას, რაც თქვენ შვილებს შირდებათ. აი მე კიდევ დგას დაუშვათ, თუ ის ფულის მოყვარულია თუ ეკალთანია, თუ ის მე კიდევ თავის საქმეზე თქვენ ჯერ გაძლით. აი ეს ვიარი ფულის საქმეს. ეკლესია თავის საქმეს აკეთებს ხოლმე ადამიანს. სანერას დის როგორიც იყო ისეთი აღარ იქნება. ურწმუნო იყო და მორწმუნეობა გაქრება. ცოდვილი იყო და ცდილობდა ცოდებს თავი დაანებოს. და ნელა იძენს მანდის ხატებას. სიძმის ხატებას. სახარებაში კაფიო წერია. რასაც გაკეთ გასწავლიანო გააკეთეთო. რას დაგეთებენ, ნუ გავაკეთებ. და ჩვენ ვასწავლეთ ხოლმე ის სიტყვას, გესმით? ჩემი თვისებიდან ეს არ შეიძლება. მე თუ სხვა რამე გასწავლე, რაც აღწერია, მე გამაგდებენ ეკლესიიდან. გესმით? და ჩემი ცოდვებისთვის მე ჩემ ცოდვებს დავწერთ ხოლმე ის ისინაში. ამიტომ ის მიხარია, რომ ქართველი ადამიანი არ არის უნიჭო, არ არის ჩლუნგი. არის გონიერი ადამიანი და სწორედ ეს ამოიჭერდა. ნახავს, ვინც იკეთეს თესავს და ვინც დამბლეს. და დამბლის ხარეს ალბათ არ უნდა დაგვითხოვოთ. თუ სიდამბლეს თავისი ნაყოფი აქვს. და ჩვენ არ გინდა ჩვენი შვილებმა ეს ნაყოფი მიიღონ. ჩვენ შვილებს დაუტკიდეთ, ჩვენ შვილებს ვასწავლოთ, ჩვენ შვილებს შევაგონოთ. და ყველაფერი კარგად იქნება. აი კიდევ ერთ ესე მაგალითს მოვყვებით პატრიარქზე, რომ არ თქვა ახლა დღეს მე არასდროს არ ვიძახთ, რომ დღეს ეს მე ითქვას ალბათ, რომ ვინ რა არის? პეტრე რა არის და ილია რა არის? სტიქაროსნები დროს მე ვსწავლობდი ხოლმე კონსერვატორიაში და ვაქრო მჭედლობდი ხოლმე, რომ ამ ჩემენახა ოჯახს. ერთხელ მოვიდა ერთი, აი როგორც ახლა მათ ჩემფელაგაც მოვიდა, მაგრამ მე მაშინ 50 წლის ვიყავი. და ის 71 წელი იყო 72 წელი. ხო და ეს იყო ოქროულობის მაღაზი დირექტორი როდესღაც. ეთქობა ის ოქრო დარჩა. და მითხრა რომ მოდი ვემუშაოთ და ფული გავიყოთ მითხრა. და მომიტანა ოქრო 1 კილო ოქრო მომიტანა და მითხრა ეგრეფილი თოკები იყო მაშინ ესეთი.
ეს გროფილი ტოპები გავაკეთებდი და მაშ დიდი ფასი ჰქონდა. მე მარტო ვერ გავაკეთებდი, სამი კაცი მოვიყვანე, რომ აი დავიდეთ ეს გავაკეთოთ და ჩემი წილი მეთქე რა ჩემი წილი იქნება, სამად გავყოთ. როგორ არ მოიპაროთ მეთქე. ხო დავით დამწერების კეთება, სამი როცა მოვშიდეს 1 კილო, დავთვალე ფული რაც მუშავე და 7000 ეგდა ეს, 7000 ბაჟი დაი. კაი მანქანას ეგდი. ახაც. ხოდა. ვიზდამ გროვნე, როგორ თქვა, რომ აი ერთ მიქონა საჩო დაუნდეს გაეკეთებინა, მართული გაეკეთებინა, მეორეს მიქონა დაეჭდა, დაედუყებინა, მესამე აწყობდა და ყველა საჩო დიალოგი ეცეფრა. და ვიზდამ და ვიცრო მე არ ამირია. ამათ ორთან ვერეს ვერ დააბრალებდი. მე უთხარი, მოდი დავიშალო და ეს საქმე ჩვენ აღარ გამოგვიდა. ხოდა მე მაშინ კაროსანი ვიყავი და მივედი პატრიარქთან ამოთხარი, ესე მოკდა მოკდამეთქი რომ კაცი მენდო როგორც ქრისტიანს. მე ისე გავაკეთე რომ ვერ გავთქვი მოკდა და მან 7000 დამეკარგა. თუ საშუალება აქვს ეკლესიას მომესწრო 7000 და მე დაუბრუნე პეტრო და პოლდეს. და მე ვიმუშავდა ისე აღვადგინა პოს მოვიდან ეკლესიაში. მარტო გავაკეთე მეთქი და გავაკეთე. გამოიტანა და მოწეს ფული და წავედი იმ კაცს დავუყევა. ის კაცი ერთი ხუთის უკან აქ წესია უგენის. და ნე გაიგაცი იმის ლოლო. ხო დავკაცს რომ მოუტანა, ის კაცს ასლება როგორ შევა, მე ვა. საქმე რა არა მაქო. მინდა რაღაც საქმეთ გავთვლიყავიო, რომ შენ ოჯახი ყავსა სწავლობა და შენ პლანფუს როგორ გამოგართავა. ხო და არა იყო ეს ფული უკან. მიუტანე პატრიარქს განეს ფული მეუთხარ თანაფლეს და ნიკას მარა იყო მეთქის ფულის ის ეკლესიას დაშის. რას ლაბარობა მეთქა. ვიარ მომჩერნე შენ გონდეს ეს სხვა სხვა ექნებოდა. ხო და არ გამარტა ეს ფული. ეს მე ერთი ადამიანი ეს ერთი ადამიანი იყო ის და ესეთი რამდენი პატრიარქი საქართველოში გადარჩენილია. და როგორ უნდა მომეტრიალდე სენა დავშოთო მასზე რაღაც უდით გავამოთხრა. ეს იგი რომ შენ დედაზე ცუდი ლაპარაკო, შენ მამაზე ცუდი ლაპარაკო. ან სხვა მილაპარაკო და შენ ჩემად იყო. და არ ამგონი რომ პეტრეზე ნაკლები ამაგი კონდეს პატრიარქს. არ ამგონი. ესეთი მაიმუნი რომ შეიგებდა.